გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ბაკურციხის მკვიდრი ადგილობრივ ხელისუფლებას ზეწოლასა და მუქარაში ადანაშაულებს მარიამ მიჩიტაშვილის თქმით მისგან საცხოვრებელი ფართი შ.პ.ს ხიდმშენი 99-ის თანამშრომლებმა იქირავეს მაგრამ იმის გამო რომ მიჩიტაშვილი კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტია ხიდმშენი 99-ის ჯგუფს ადგილობრივმა ხელისუფლებამ გურჯაანის მკვიდრთან დადებული ხელშეკრულების გაწყვეტა მოსთხოვა მიჩიტაშვილი ამბობს რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტის კულტურისა და სოციალური სამსახურის უფროსი მას სოციალური დახმარების შეწყვეტითაც დაემუქრა შეკულება უნდა გაწყდეს აი ამ ოჯახთან ჩვენი ცხოვრების შესახებ და მომსახურეობა კვებას ეს ფაქტიურად უნდა გავიდეთ ამ ბინიდან ვინ მოგთხოვათ წარმომადგენლები იყვნენ გამგეობიდან მიზეზი დღეს გავიგე რომ თურმე ქალბატონი ოპოზიციონერი ყოფილა და ეი საერთოდ ცოდიალას სხვა რა მოუღია მაგის შესახებ და აგვიგრძნია ერთხელ მაინც ვიღა თქვა რომ ვინაიდან მე ვარ ქართული ოცნების აქტივისტი ამიტომ ჩემზე განახორციელეს ზეწოლა და უბძანეს ამ ხალხს რომ შეწყვიტონ ჩემთან ხელშეკრულება სამუშაო ხელშეკრულება ეს არის ჩემი ერთადერთი საარსებო წყარო